პირველი სახიფათო ეპიზოდი დარტყმა და გადარჩა აქ თბილისის საბურთალო. კარგი ეპიზოდი, რომელიც შექმნა თავიდანვე ქუთაისის ტორპედომ. საბურთალოს ჰქონდა იერიში არბიტრის სასტვენით, სინცაძის დარტყმა და იგერიებს მეგრელიშვილი ამბურც. კარგად მოჭრა სინცაძე, მაგრამ სიძლიერე დააკლდა დარტყმას, თან მეკარემაც დროულად მოახერხა ტრაექტორიის წაკითხვა. ბუღრიძე ბურთით იქნება ამ შეტევაში მოახერხონ გოლის გატანა, დარტყმა და საკმაოდ უხერხული აღმოჩნდა ბურთის ტრაექტორია თონიკე მეგრელიშვილისთვის, მაგრამ სიზუსტე მაინც აკლდა ამ დარტყმას. ქუთაისის ტორპედო კი ჯერ საკუთარი თამაშის ფონას ცდილობს. მარჯვენა ფლანგიდან არიან სწორედ ქუთაისელები. კუხიანიძე დატოვა ბურთი ბორიგი დარტყმა და არაზუსტია ამ შემთხვევაში. აქაც საკმაოდ რეალური შანსი, რომელიც აკაკი შულაიას მიეცა. ანჯგალაძე ბუღრიძეს მიაწოდა იქვე პასი. არ არის თამაშგარე მდგომარეობა, ყოველ შემთხვევაში არაფიქსირებს ჯერ არბიტრი შულაია ანჯგალაძე. შემდეგ და არ გაფიქსირდა აქ თამაშგარი მდგომარეობა, რა მაგარი შანსი ვერ გამოიყენა აკაკი შულაიამ ამ მომენტში. გულიაშვილი შესანიშნავი სოლარეიდი დარტყმა და იგერიებს. კვასხვაძე ამბობს რა კარგად წამოიღო ბურთი მეცხრე ნომერმა, ვნახეთ. კუხიანიძე დაუტოვა არველაძეს, გაიწორა რუანს დარტყა, ჩაუჭრეს. მორიგი დარტყმა შორიდან გაუჭირდა მეგრელიშ სამბურცაღება და ქუხიანიძე კი ახლოს იმყოფებოდა მეკარესთან, მაგრამ დამატებაზე დროულად ვერ მოახერხა თამაში. ნო ნიკაშვილი რა კარგია მომენტში მოიპარა ბურთი, ძალიან კარგი პასიც გააკეთა და ნუ ეს რა იყო, არ ვიცი, ამ ეს ისეთი პასი იყო, რომ დაფასება სჭირდებოდა უფრო. მასპინძელი კია ტორპედო, მაგრამ როგორ გამოადგებოდა, ალბათ გულშემატკივარიც რომ იყოს ბოიდანზე ამასობში. კარგი პასი და მაინც ახერხებს საბურთალო წინგასვლას. 1-0 ხდება ანგარიში. მარტივი კომბინაცია, რომელიც დაუხაზეს თბილისელებმა ქუთაისის ტორპედოს და მოახერხეს სისრულეში მოყვანა. გოლის ავტორი ლაშა შინდაგორიძე, რომელიც შეცვლაზე შემოვიდა. ლევან კორღალიძე მოახერხა, რომ გამოეცნო შეცვლა. ნახოთ განმეორებით მომენტი. ტაბატაძე დაუტოვა მას და ჩავარდა ქუთაისის ტორპედოს დაცვა ამ ეპიზოდში აშკარად. დაასრულა ჯენერი ხორავამ დღევანდელი შეხვედრა. საბურთალო ახერხებს გამარჯვებას, მიუხედავად იმისა, რომ ტორპედოსაც ჰქონდა ძალიან კარგი შანსები მატჩში, ვერ გამოიყენეს ქუთაისელებმა ვერცერთ შემთხვევაში. საბურთალომ კი საკუთარი გეგმა, როგორც ჩანს, კარგად განახორციელა. ასე ჩანს უკვე თამაშის დასრულების შემდეგ. პირდაპირ კარისკენ გაუშვა ბურთი და ქურდაძე მოიგერია ბურთი. ახოთ მორიგი ჩაწოდება, როგორი ხიფათით დასრულდება. აქ პირველია თამაშობს კლავ კარგად და მორიგი კუთხური. მორივე გუნდი როგორც კი გადადის შეტევაზე, ხიფათი უმალიქნება. მოდის ცენტრში ბურთი არ ჩერდება და გადის პირველი გოლი. 1-0 გაგრელები დაწინაურდნენ. 1-0 და წესიდან იგით ახლა კიდე უფრო გახსნილი შეხვედრა იქნება. ვაწაძე აქტიურობდა, როგორც ჩანს ანდრონიკაშვილი შეეხო ბოლოს ბურთს. მოკლედ ასეა თუ ისე ანგარიში გაიხსნა ჩაწოდება, შეიძლება ხიფათის შექმნა. ომარაშვილი ცდილობდა გატანას. ომარაშვილი კარგი პასია მარცხენა ფლანგზე, არის შანსი, შეიძლება ჩაწოდება. ქველაძე აწვის და შონიას და გათანაბრდა ანგარიში. აქ მოახერხა გოლის გატანა გიორგი იაკობიძემ. 1-1 იაკობიძე გატანილი გოლის ავტორი. 1-1 და ტაბლოზე თანაბარი ანგარიში. ყველაფერი თავიდან იწყება. ლოკომოტივი კარგად იწყებდა შეხვედრას და საბოლოოდ აი ამ კარგი შეტევის შემდეგ ეს გადაცემა იყო ძალიან კარგი, რომელიც ომარაშვილმა გააკეთა და საბოლოოდ ამ შეტევას ჰქონდა ესეთი შედეგიანი დასასრული. ჩაწოდება საჯარიმოში, შეიძლება დარტყმა და პენალტი. ლოკომოტივის მოთამაშეებს აქვთ შანსი აქ
ძალიან კარგი, თან 11 მეტრიანის ნიშნულიდან უკვე წინ გავიდნენ. Კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი აქტიურად დაიწყო მეორე ტაიმი და ლოკომოტივი იღებს ძალიან კარგ შანსს. გიორგი იაკობიძე ბექა ქურდაძის წინააღმდეგ, ნახოთ. ისცა ნინო ამნიშანი, გამორბენი დარტყმა და 1-2 ლოკომოტივი გადის წინ. გიორგი იაკობიძე გატანილი გოლის ავტორი. 2-1 ლოკომოტივი დაწინაურდა და პირველი ქულების აღებისკენ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა. კარგი შანსია. ჩოგაძის დარტყმა და 2-2. 2-2 აგარში თანაბარია, ისევ ყველაფერი თავიდან იწყება. შესანიშნავად შეასრულა აქ თემურ ჩოგაძემ ეს ჯარიმა და გაათანაბრა ტაბლოზე ანგარიში. ნახოთ ახლა რა სცენარი წარიმართება. თამაში წინ მთელი ნახევარი საათია მეტიც. კიდევ ერთხელ ეს ძალიან კარგად შესრულებული ჯარიმა. ჩოგაძე მარჯვენა ფლანგზე. ჩაწოდება საჯარიმოში. ჭიაბრიშვილი. ხოსიტაშვილი შეიძლება ჩაწოდება, ჩაწოდება. და გადის გოლი და წინ გავიდა გაგრა. მათე ვაწაძე კვლავ ყურადღების ცენტრში. 3-2 გაგრა კვლავ დაწინაურდა. მეხუთე გოლი გავიდა ჩვენ შეხვედრაში. ნახავთ ჩვენ ამ ეპიზოდს განმეორებით. ნახოთ ახლა ლოკომოტივის შეტევაში რას გააწყობს. ხოსიტაშვილის ჩაწოდება და ესეც ავტოგოლია თუ არ ვწდები. ჩოგაძის გადაცემა შანსია. შონიას დარტყმა და 4-2. 4-2 და არ აღნიშნა შონიამ, რა თქმა უნდა, ეს გატანილი გოლი ლოკომოტივის შემადგენლობაში. თამაშობდა თეიმურაზ შონია, რომელმაც 4-2 გახადა ანგარიში და დამაჯერებელი გახადა უფრო უპირატესობა, რომელიც აქვს გაგრას. კიდევ ერთხელ აი ჩოგაძის ძალიან კარგი გადაცემა და ქობულაძემ სად მიასწრო აქ ბურთან და საგოლე გადაცემა გიორგი ქობულაძის. მარჯვენა ფლანგზე ივანე ხაბელაშვილი. ოლხოვი. კარგი პასია შონია. თუ არ არის თამაშგარე, შეიძლება დარტყმა, დარტყმა და აბუხაიძე მოახერხა დატანა და 5-2 ანგარიში მეშვიდე ბურთი გავიდა დღევანდელ შეხვედრაში. წინა ეპიზოდში ახლოს იყო ბუხაიძე გოლის გატანასთან, საბოლოოდ ამ ეპიზოდში მაინც მოახერხა ცვლილებაზე შემოსულმა ბუხაიძემ გატანა. 5-2. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი. ამასობაში ლოკომოტივის მოთამაშეები გადადიან შეტევაზე. შორიდან დარტყმა და შესანიშნავი გოლი. 5-3. დარცმელია გატანილი გოლის ავტორი. კიდევ ერთხელ ნახოთ ეს ეპიზოდი. შესანიშნავი გოლი, რომელიც გაიტანა ბექა დარცმელიამ. ნახეთ საიდან უზუსტესი უძლიერესი დარტყმა. 5-3. ეს იყო ბოლო ეპიზოდი ჩვენი შეხვედრისა. მე-12 ტური დასრულებულია, დასრულებულია საკმაოდ უხკოლიანი შეხვედრით. 5-3 ასეთია საბოლოო ანგარიში გაგრელება მოახერხეს. გამარჯობა. ნახოთ ეს შეტევა, კარგი შანსი დილას, დაბალი გადაცემა კუპატაძე, სახიფათო მომენტი და როგორ გადარჩა ეხლა ბათუმის დინამო გაშვებულ გოლს? არ გავიდა გოლი აქ ბათუმელთა კარში. რა მომენტი ვერ გამოიყენეს გორელებმა. ბოლო დარტყმას თორნიკე კაპანაძე ასრულებდა. აი ეს პასი იყო ძალიან მაგარი. მერე ხუდუშაურმაც კარგად გაამწვავა. აქ კარგი იყო ლაზარე კუპატაძე. ძალიან სახიფათო მომენტი უკვე გორის დილას კართან და ყოჩახ დიმიტრი გულისკერია, რომელმაც ურთულესი ბურთი აიღო, მაგრამ ეს არამართლებს ელგუჯა ლობჯანიძეს, რომელსაც უნდა გაეტანა ამ ეპიზოდში.
Murak argis strapi contra ierși la navitare sa ca Batumelebma. Radi mizga dat sema cu arat schelia gavita. Gargoyvaze misi pasi ertișe hebi Lobjanidze ze tsota ukan gauketa khuchan pasi. Samagerod Dila uteus mainz. Kapanadzis gadatsema kidev erti pasi dartma Kupatadze Moigeria. Ejarema ar aris Lobjanidze kargi iqo artmemaze da marjona flangidan Zuriko Davitashvili. Aba ras shemoktavazebt sheiziya tsentrisken Kvaratskhelia. Nahot abar aikneba tsromozraoba dartma da golia. Golia khvicha Kvaratskhelia da ai aseti shedevri Morigi tsqinvale mozraoba da dabali dartma. Șoreul Kutheshi, odstamea te tuti batumis dinamo igeți. Saiți cu gola pe reimitirom, Zalian Kargatib Zola Burtistuis, Belguja Lobjanidzem, Shemdek, Shemoicia, Centrisken, Zuriko Davitashvili, da, am Sameulva, Shemdeoma, Sameulva, Shekna, epizodi Romelic, Cinebula, da, Gurguina, Kucha, Kvaratskhelia. Da, Lobjanidze ibrzuis, da, igeps Amburts dartqma, Buliskeria kidev erti msteloba nondim da asro Davitashvilis. Ro dartqma, garis mimartulebit. Gadarcha Davitashvili iqo zalian akhos amas goltan. Marsena plangidan. Batumelebis ierishi, ramagari rame konda chapikrebuli Jovinos. Ikamdeb tsqinvale ditamasha Kvaratskheliam, romelmats gaiqvana gargvevaze Flamarioni da erti erdze ver gautana man Demetre Buliskerias, romelmats meramdene disna ukve goris dila. Teidi Gaprindashvili chemoitsia. Centrisken da pasi martsxena mkhares, es Sakhipatova. Azarovic chatsodeba, raxteba, raxteba areuloba Flamarioni da 2-0. 2-0 Jaba Jighauri, romelic randomime tsutis cin gamovida tsulebaze 2-0 es ukve aris praktikulat 3 kula. Qvelaperi gaaketa Buliskeria, imistvis rom es goli ar gasuliqo mis karshi. Urtulesi epizodi iqo Goris Dilas mekaristvis. Magram Sabolo, Jamshi, Batumelebma, Gazardes, Angarishi, Schwaoba, Oritoli, Jighauri, Acherheps, Burtis, Gadak, Zaunas, Metokis, Karshi. Tu Batumis Dinamo, Amtamas, Igeps, Agroeps, Gundi, Octashvid, Kulas, Ralamazia, Ralamazia, Ralamazia. Tu ara, Batumis Dinamo, Amtamas, Zukwe, Igeps, garantire Bulacevic, Liamistkva. Ulamazes ișeteva Batumelebis da angarish xdeba 3-0 ukve. Masminzlebis sasargeblot Gaprindashvili gatanili golis autori. Altunashvili, Azarovi da Gaprindashvili ai am triom shekna es shesanishnavi goli da 3-0. 3-0 nakhet ra lamaza datamasheben burts Batumelebi tan es sat xdeba, es xdeba Metokis sajarimo moedanze. Nakhet ra lamazia. Ami damtavrda chveni dghevandeli shekhodra 3-0 Batumis Dinamom ganadgura Goris Dila angarishi togond tamashit kidev ertkhel vtkvat gorelema sakmaud kargad itamashes da es angarishi qol shemtkhovashi ar damtsapurebis. Sakhpato epizodi sheizleba gamovites dartqma da gadarcha gadarchas კიდევ ერთი დარტყმა იქნება, თუმცა ამჯერად დაბლოკილია ეს დარტყმა. პირველივე წამებზე წუთიც არ არის ჯერჯერობით გასული და მწყალტუბელებს ჰქონდათ რეალური საგოლე მომენტი. Საკმაოდ ეპიზოდი კიკაბიძის ჩაწოდება, გაატარეს ბურთი დარტყმა და ანგარიში გაიხსნა. მეხუთე წუთზე გატანილი გოლის ავტორი რუხაძია. თუ არ ჩდები კი და ხედავთ როგორც აღნიშნა მან, გასაგებია ის თელავის შემადგენლობაში. Tamashobda da tavisi qopili gundis karshi
Irakli Rukhadze ar aghnișna ise როგორც ამას ფეხბურთელები ზოგადად აკეთებენ და ძალიან სწრაფი გოლი ვიხილა და ძალიან კარგი რომ ასე დაიწყო შეხვედრა. Აი განმეორებით ეს ეპიზოდი კიკაბიძის ძალიან კარგი გარღვევა და აქ დასრებაზე Rukhadze ძალიან კარგია. Მეხუთე გოლი მისი მიმდინარე სეზონში და ეს ხატუბელთა შემადგენლობაში უკვე საუკეთესო მაჩვენებელია, რადგანაც 4 გოლი დემურჩი ხვადესაც აქვს გატანილი. Აქ საფათო შეიძლება გამოვიდეს ეს ჯარი, მე ჯერ გავჩერდეთ, ამას მივადევნოთ ალყური დარტყმა და მეკარებს შენიერი მოგერიება. ამ ეპიზოდში ყოჩახ ლევან შოვნაძე გოლი იქნებოდა, რომ არა შოვნაძის კარგი თამაში. კარგი იყო კიკაბიძე, შემოტრიალ და პასიც გააკეთა ჩიხლაძე. საპირისპირო ფლანგზე გადაიტანა, შეიძლება ალბათ დარტყმა უკვე დარტყმა და ანგარიში ხდება 2-0. Რა კარგი ეპიზოდი იყო. Kalandarishvili gatanili golis autori. Nika Kalandarishvilma 27 წუთი ანგარიში გახადა 2-0. Კიდევ ერთი კარგი შეტევა და მორიგი გოლი სამგურალის ფეხბურთელების. გადაცემა გაკეთდა, კარგად გაისწორა ბურთი მარჯვენა ფეხზე, იქ იყო მცირე ასხლეტაც, მე მგონი. Გოლი საკმაოდ ეფექტური და ლამაზი და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან მნიშვნელოვანი გამოდგა. შეტევა შეიძლება კარგი გამოვიდეს, უნდა დაარტყას დარტყმა და ყოჩახ რა თქმა უნდა ლევან შოვნაძე და არა შემტევი ფეხბურთელი, რომელსაც უკეთესადაც შეეძლო ალბათ. გოშტელიანი იყო ეს ფეხბურთელი, ცდილობდა სამგურალის შეტევაზე გადასვლას, მაგრამ თელაველებმა ითამაშეს კარგად და ინარჩუნებენ ბურთს მეტოქის ნახევარზე მარჯვენა ფრთიდან. ხანთარია არის, უნდა ჩააწოდოს, ჩაწოდება მაღალი თავი, დარტყმა და ძალიან კარგი თამაში. კიდევ ერთი ძალიან კარგი თამაში ლევან შოვნაძის ამ ეპიზოდშიც მოახერხა მან და დააფიქსირა ბურთი ასევე განმეორებითი მოძრაობით, თუმცა ამას ახლა ნაკლები მნიშვნელობა აქვს. თავი რაც იყო, ძალიან კარგად ითამაშა. უხიანიძე ახალი შემოსული, ალბათ უფრო აქტიური უნდა იყოს და ითამაშებს, ბუნებრივია. მას დასამტკიცებელი აქვს და მშვენიერი პასი მისი მისამართით ჯეფინიოს მიერ ერთ-ერთზე აქვს უხიანიძე და არტყა და მეკარემა აიღო. რა კარგი შანსი მიეცა მას ძალიან მალე გამოსვლიდან. ჩიმდიანკინი ცრუ მოძრაობა, პასი საჯარიმოს მისადგომებთან, დარტყმა ჯეფინიოსი კარგი, მაგრამ არაზუსტი, ოდნავ არაზუსტი შეეძლო ბრაზილიელსაც გაეტანა. აი ხა თელავლები სერიოზულად გადავიდნენ, წინ და ეს კარგია სანახაობრივი თვალსაზრისით, უნდა შეუთე დარტყმა და მოახერხეს მაინც გატანა. 88 წუთზე 2-1. დაიძაბა მატჩის ბოლო წუთები, დაიძაბა და კოჩლაძე გახლდათ გატანილი გოლის ავტორი. შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელი აი განმეორებით გამოიტანეს ბურთია გადმოვარდნილ ბურთზე კოჩლაძემ, ყველას დაასწრო და ზუსტი დარტყმით ანგარიში შეამცირა. მაღალი ჩაწოდება, თავი დარტყმა და შოვნაძემ აიღო ბურთი და გადააგდო და ამით დასრულდა კიდეც შეხვედრა. დასრულდა, მიულოცოთ სამგურალს აი წარმატებული სერია, რომელიც მათთვის გრძელდება, მეხუთე მატჩია გუნდი არაგებს. კამარა კარგი საჯარიმო შეარიან ბილენკით და ბანსით, თუმცა გაბედავაზე დაიკიდა. ოსო ზონაში სადაც არავინ იყო, რომელიც მერე გაბედავონ შეალსო მალი ბურთით მარჯვნიდან. ისევ სახიფათოა და სტას ბილენკი. ბრავო სტას, კარგი იყო და გაიხსნა ანგარიში ბილენკის მესამე გოლი ეროვნულ ლიგაში. მეორეც დაიყო, ძალიან კარგი მალის მოქმედება და ნუ როგორც ცენტრალურ გოლამდე იმოქმედა, ისე იმოქმედა ბილენკი, ძალიან კარგი გოლი გაიტანა. ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ მაღალი პრესინგი, რა პასია ბილენკი, დარტყმა კამარა, ორამდე იზრდება უპირატესობა. თამაშ გარეს ითხოვენ ქვემო ქართლელები, თუმცა არ ფიქსირდება ჩინებული შეტევა და რა პასი იყო ძველების ზურგს უკან დაფარული. კამერების გარეშეც ჩანდა აქედან, რომ არ იყო თამაშ გარე აქედან, აი ესეთი შტაბისტულება დაგჭირდა. ეხლა გამეორებენ კიდე ალბათ და ვნახოთ. ძალიან კარგი გადაცემა. ბილენკი გოლს პლუს საგოლე გადაცემა. შვენიერი თამაში, ბურთი თამაშია. ხორხელი უკან გაკეთებული გადაცემა და კურიოზული გოლი. თუ ავტოგოლია ვერ გავარჩიე, ნახავთ მომენტს გამოდი. ეხლა აი ამ გოლის შემდეგ უნდა ნახოთ თუ რა დაგეგმენი სიონს ეს მისცემს თავდაჯერებას. სიონი თამაშია, ყოჩა ბოლნისი.
Argat Clada, Magali pressing, Yahoo, cum mas pinsle mai heires, am pălat. Orivem care se sete colega Vidaro, Zalia nu heșește, mai cu burti samutan, se susa dai brunez burti ai mere. Ta bolom de Ivzula Horhelma, Zalia în cargi epizodul poeseț. Vartna, Jarima, Pixir de Bodatum, Cagag, Zele, Bina Haritona, Shuma, mas pinsle, Șeteva, Ugrehelize, da. Tartman de Cmivi, da, Sakme, da. Oritori! Oritori! Is Muhti, razet sau Saito Tarcan, da. Tamashi, Sionis, da. Susfana Irat, Arimarta, Echlaj, Kola, Periu, Hedau, da. Rogordan Tordeba, Gide Kacmaric. Este Horhelis, Gide Vertigoli. Moistra Pișuliu, Grehelize, Salian, Cargat, Dautrial, Daris, Pilenki, Zepasi, Stas! Pilenki, Rakargi, Ho, dubli Ucraine, Lisangariș, se! Salian, Cargat, Imbuchne, da. Rogori, pauza, Horogor, Shekonda, Daumizna, Gaisrola, da, Scrian și Ceahuia, Burti, Idevert Halcinga, Diz Dinamo Tbilisi. Aki, Barsi, Rakargi, Chamoheba, Pasik, ide upravo ketesi, Pilenki, Gaiksa, Mekaresi, Knebatuara, Het, Triki, Ara, Zelma, Ixnak, Polni, Suri, Gundi, Ara, da, Holotam, Holoda, Izbolo, Uzado, Tartmada, Kulda, Hla, Ukraina, Sara, da, Rakargi, Knebodara, da, Okurde, Bansi, Romelma, Čekvna, es epizodi. Iusef Bansi mere mali da Gheorghi Gabedava ramden jera ziritaci da aqenes es katsi imden jer goli gaqs da imden jer golit gamoichina tavi 2-4 kidev ertkhel dashti golfesti bolnish datsva ar aris mzad agebuli burtebis shemdeg ro tavi daitsva zalyan adulat gadian ch'rian zalyan karga tamashobs dinamo magram kritika albat egotsnis sionis datsvas Moistrapișul își ceată de bău nahot. Cargi ceac de bău, da! Benio! Togo el maci agdo! Cacă ta isme ore n-a hăvăr și n-a zuer și zlo. Orim să lopit piru el și. Radar, cata uit ra traiectoria mi s-a burț. Ca er și țasuli. Leva Nisianicki udluri ahmocinda. Jorgeli, da, triala, bilenki, cuthur de burti arca da dista. Ihoki Sachiro, ești hebat, am ajgare, homar, pixir de bat, tu, tomat, apata, zia, golul sau torul. Nu, la ez golul, magram, mali sahlot gomas, albat ce ești la helion, dacă ah, ise ahlos și dgaro, ara uhtanu, am ajgare. Ana uhtari, poan. Pilenki, kuthurze, igeri ebda, Jorge Listauri, da, apata, zem, ceahura, kuthe, gwerdi, tira, cursi, cucir de bat. Este am ajgare, ce în mod scani sa șolubă, sa armă. Ha, rahtepa! Ho, ara, tamashgari ara, ukanit ga tabatadze. Kharabadzes moaqs burti, Leonis gaketebuli gadatsema Usmane Kamaraze, Gvineeli, Twildianis tsina aghmde gnakhot. Ak Kharabadzia da atriala tsatsiati, arts araperi damtavrebula. Barsi, Barsi, Osei. 3-6 da, Cristiano Ronaldo stilshi. Agnișnuli goli. Hoceah Ganels. Oho! Cargi momenti! Da, iseu garedan. Putre Agmușta Zalian Mahu. Kirkitadze moi paraburti, iknebatuara, hetriki! Stas Pilenki! Slava Ucrainei! Cargi, ho, Pilenki, da! Ekutnoda, ekutnoda, mesame goli, da, au ezbolom de utmuza, titutia tamașez, da, Pilenki mați și actor. Logicuri finiși da ati. Ati goli. Gole bizrao de nova aris rițhui de arat Cipri. În momentul în care s-a zbunit în cola pe riga, că te-a dat Kirgita zis gata, în azul stat izda obruna, am tot amuzat Kirgita zis. Șpidit sami, am angarișit, arasa pe purtu angarișit, ga imar jobolnișit, Dinamo Tbilisma, sau trat cargi maci, orivem tavan sos da orivem gunt madloba, am colpestit twist.